მოგესალმებით ყველას. გიბრუნდებით ძალიან მნიშვნელოვანი თემით, ჩვენ ერთ გულსტუმართან ერთად. ჩვენ დღევანდელი დღის მთავარი სტუმარია კეთლინ დირი, რომელიც არის რეაბილიტაციის ფსიქოლოგიის დოქტორი და ძალიან მნიშვნელოვან რჩევებს გვაძლევს ხოლმე მშობლებისთვის. და ეს რჩევები ძირითადად ეხება იმას, რომ როგორ დაუჭიროთ მხარს, როგორ დაუჭიროთ ბავშვს მხარი სხვადასხვა სიტუაციებში და დღეს ვისაუბრებთ, ესე ვთქვათ, როგორ უნდა ითანამშრომლოს მშობელმა ეფექტურად ბავშვთან მომუშავე სპეციალისტებთან. ეს იქნება მულტიდისციპლინური გუნდის წევრები სკოლაში და მულტიდისციპლინური გუნდი, სხვადასხვა სპეციალისტები, რომლებიც ბავშვთან მუშაობენ, ან მასწავლებლები. შესაბამისად, ეს ეფექტური თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს ყურადღებას გავამახვილებთ სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებზე, თუმცა ის რეკომენდაციები, რასაც მოისმენთ, აუცილებლად გამოგადგებათ ყველა ბავშვთან, ტიპიური განვითარების ბავშვებთან მიმართებაშიც. რადგან ზოგადად ცნობილი არის, რომ სკოლის და ოჯახის თანამშრომლობა, ბავშვის მშობლის თანამშრომლობა რაც უფრო ეფექტურად მიმდინარეობს, ბავშვის სასკოლო წარმატება უფრო მაღალია, მათი აკადემიური პროგრესი უფრო მაღალი არის. ჩვენთვის დღეს თარგმნას უზრუნველყოფს თამთა სამიშვილი, რომელიც მშობლის სკიურის ცნობილი წამყვანი და თარჯმანია და ასევე მაგ ჯორჯიას ფსიქოლოგია ცნობილი და ლეკუნა ჯაპოშვილი, რომელიც არასდროს არ იზარებს, რომ ჩვენთან ერთად იყოს და გვითარგმნოს. სანამ კეთლინთან კითხვით გადავალ, ძალიან მნიშვნელოვანი ალბათ ხაზი გავუსვათ იმას, რომ ბევრი კვლევა არის დასავლეთში ჩატარებული ევროპის ქვეყნებში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელიც ზომავს, ასე ვთქვათ, იმის და მიხედვით როგორია მშობლის ჩართულობა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ბავშვს აქვს სპეციალური საჭიროება, ან სხვადასხვა ტიპის სხვადასხვა სირთულეები, შეიძლება იყოს ეს ქცევითი, ემოციური და ასე შემდეგ, მშობლის ჩართულობა და სკოლასთან საგანმანათლებლო დაწესებულებასთან, ესე ვთქვათ, ეფექტური თანამშრომლობა, რამდენად ზრდის ბავშვის წარმატების ხარისხს. რაც უფრო ჩართულია, მარტივად რომ ვთქვათ, ესე რაც უფრო ჩართულია მშობელი და კარგად თანამშრომლობს, ეფექტურად თანამშრომლობს სკოლასთან, ბავშვი უფრო და უფრო მეტ პროგრესს განიცდის. და ხშირი არის ეს შემთხვევები, რომ ბავშვი იყო მაგალითად სპეციალურ სკოლაში ან სპეციალურ კლასში და ამ ერთობლივი წარმატებული თანამშრომლობის შედეგად გადავიდა, ვთქვათ, თავის თანაკოლეგებთან ერთად ჩვეულებრივ კლასში. ესეთი კვლევა სხვა შორის საქართველოში ჩაატარა, საქართველოშიც იყო ჩატარებული, მსოფლიო ბანკის მიერ თუ სწორად მახსოვს და ზუსტად იგივე შედეგები იქნა მიღებული ჩვენთანაც. შესაბამისად, რადგანაც ვიცით, რომ ესეთი მნიშვნელოვანი არის ბავშვებისთვის, ის რომ მშობლებმა ეფექტურად იმუშაონ და ითანამშრომლონ ბავშვთან მომუშავე სპეციალისტებთან, ამიტომ ალბათ კარგი არის ვიცოდეთ რეკომენდაციები, როგორ შეიძლება ეს ეფექტური თანამშრომლობა შედგეს. და სწორედ ამ საკითხზე ისაუბრებს დღეს კეთლინი. So Kathleen, I did brief introduction about the needs, why it's important to collaborate effectively with specialists and multidisciplinary teams from parent side. So if you could give us more information regarding that. Sure. I think this is such an important topic to discuss, especially for parents who are new in this process of working with multidisciplinary teams or who have had difficulties in the past getting along. So we're just going to talk about some general tips. მოგესალმებით, ალბათ კეთლინმა, მეც ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, განსაკუთრებით შეიძლება ახალ ბედა მშობლებისთვის, ან იმ მშობლებისთვის, ვისაც აი ამ საკითხებთან დაკავშირებით ჰქონდათ, ან აქვთ სირთულეები, ამიტომ დღეს გაგიზიარებთ უნივერსალურ რეკომენდაციებს, რომლებიც, როგორც ნინომ აღნიშნა, ფართო კონტექსტისთვის, სხვა პრობლემისთვის იქნება რელევანტური. So one of the most important things is that you need to see yourself, a parent, as part of this team. I know it's pretty common up until you work with a multidisciplinary team for the parent to be the whole product, the whole advocate doing everything on your own. And sometimes it's difficult to share that responsibility. But what you really need to do is see yourself as part of this bigger team. პირველი რითიც უნდა დავიწყოთ არის ის, რომ უნიშნავანესია მშობელი თავად ხედავდეს საკუთარ თავს ამ გუნდის წევრად, აი მულტიდისციპლინური გუნდის წევრად. და ეს ხშირად რთულიაო, იქნა გამომდინარე, რომ ჩვენ ყველა ვიცით, რომ მშობლები
რიგ შემთხვევებში და მეგონი საქართველოს განსაკუთრებულად ხშირად მარტო ახდენენ ხოლმე ბავშვის საჭიროებების ადვოკატირებას მარტო იბრძვიან, ასე რომ ვთქვათ, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშობელი მიუხედავად ამ გამოცდილებისა, მაინც აცნობიერებდეს, რომ ისიც არის აი ამ გუნდის წევრი. So I want to talk for a minute about the importance of relationships and building a good relationship with the team. სწორედ ამიტომ მინდა დავიწყო აი ამ ურთიერთობების განხილვით, ანუ რას ნიშნავს და როგორ უნდა შევიმუშაოთ, ჩამოვაყალიბოთ ურთიერთობა, აი გუნდი, კარგი ურთიერთობა გუნდის დანარჩენ წევრებთან. So just like teachers in the community or other support members have reputations for being really good or really difficult to work with, and this information gets spread around different families, right? So do parents have this kind of reputation within schools. So think about this in a very strategic way. If you are only coming to talk to the team or the teacher when there is a problem, every time they see you, they're going to be prepared for battle. ანუ ძალიან ხშირად ალბათ აგვეთანხმებით, რომ მასწავლებლებს აქვთ ხოლმე სხვადასხვა რეპუტაცია, ესეც თემში, ანუ მშობლებს შორის. არიან მასწავლებლები, რომლებიც მიიჩნევიან, რომ არიან ასე ვთქვათ, მარტივად საურთიერთო, ვიღაცას აქვს ესეთი რთული, ნუ ბრჭყალებში რთული მასწავლებლის სახელი, ამაზე ხდება ხოლმე ამის განხილვა, ამაზე საუბარი და ასე ვრცელდება ხოლმე ინფორმაცია ამა თუ მასწავლებლის შესახებ და მინდა გითხრათო, რომ ზუსტად ასეთივე რეპუტაცია შეიძლება ქონდეს მშობელს. იმიტომ რომ თუ კი მშობელი მხოლოდ მაშინ ცხადდება, ვთქვათ, ნუ ამ შემთხვევაში სკოლაში ან მულტიდისციპლინურ გუნდთან შესახვედრად, როდესაც არის სირთულე, ფაქტობრივად ყარდება ესეთი ნეგატიური ასოციაცია, რომ ეს ადამიანი ხდება ასოცირებული რაიმე სირთულესთან და მისი, ასე ვთქვათ, რეპუტაციაც შეიძლება ასეთად გადაიქცეს, რომ ეს არის რთული მშობელი. It's always better to start building a relationship in a positive way. But even if you've already had negative experiences, it's not too late to start over. So don't ever think that you've already ruined, destroyed this relationship. There is still time to get back on track. ამის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, ყოველთვის უმჯობესია, რომ ურთიერთობა დავიწყოთ გარკვეული პოზიტიური დადებითი გამოცდილებით, თუმცა თუ კი ასეთი ნეგატიური გამოცდილება თქვენ შემთხვევაში უკვე არსებობდა, ამ ხრივაც მნიშვნელოვანია, რომ არ ვიფიქროთ, რომ თითქოს ეს ურთიერთობა უკვე იმდენად, ასე ვთქვათ, დაანგრეულია და ისეთი უარყოფითია, რომ იმას არაფერი აღარ ეშველება, ყოველთვის აქვს აზრი, რა თქმა უნდა, იმას, რომ ვეცადოთ ამის გამოსწორებას. This starts with your attitude. You can't control the attitude of others, but you can change your attitude. So don't see the team as the enemy. Even if you don't agree with what they're doing, don't see them as the enemy. See them as somebody who has a difference of opinion with you. And your job is to help convince them of your view. და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დავიწყოთ ჩვენი საკუთარი თავით, ჩვენი დამოკიდებულების ან განწყობის შეცვლით, როდესაც ჩვენ არ გვექნება ესეთი განწყობა, რომ ისინი ან ის კონკრეტული ადამიანი არ გუნდის დანარჩენი წევრი, ჩვენი მტრები არიან, ეს უკვე მნიშვნელოვანი წინსვლა, ხო? ეს არის ის გაკეთებას ნამდვილად შეგვეძლება. ანუ ჩვენ უბრალოდ გვინდა ჩვენი სათქმელი მივიტანოთ ამ გუნდამდე და თუ გვინდა რომ მათ აზრი შეიცვალოთ, სადოთ რომ ეს აზრი შევაცვლევინოთ ამ თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. ერთ კომენტარს გავაკეთებ, ანუ პრაქტიკაში ვინცად გვაქვს მუშაობის გამოცდილება, ხშირად ვაწყდებით მაგას, ხო, თამთა რომ მშობელი არის ერთ აზრზე, სკოლის პერსონალი მულტიდისციპლინური გუნდი არის საპირისპირო აზრზე, არის მათ შორის უთანხმოება და ამით მარტო ზარავდება ბავშვი, ესე ვთქვათ. რაც ძალიან თვალსაჩინოა. So just made small comment because sometimes parents and teachers are on opposite side and child is it's not good for child. Yeah, the child gets stuck in the middle. So instead of coming in ready to fight with this person, try a different approach because it will actually kind of surprise the teacher or another care professional, and they won't know how to react. If they're used to this same relationship, do it differently and surprise them.
კი ბატონო, ქალბატონი კეთლინი პირველ რიგში დაეთანხმა ნინოს კომენტარს, რომ ნამდვილად ხშირად ბავშვი იჭყლიტება ხოლმე ასეთ სიტუაციაში და რა თქმა უნდა სარალდება. რომ დაუბრუნდეთ ამ ჩვენი განწყობის შეცვლას, ანუ ეცადეთ რომ აი ამ განწყობით იმის ნაცვლად რომ მოებზადოთ საბრძოლველად, განეწყვეთ უფრო პოზიტიურად და მიდით იმ განწყობით, რომ მათთან ითანამშრომლო და დაელაპარაკო და ამას შეიძლება გარკვეულწილად დაბნეულობაც გამოიწვიოს მათში, თუ კი წარსულში ქონდათ ესეთი დაპირისპირების გამოცდილება. ხო, იმიტომ რომ თქვენი მხრიდან ეს იქნება რაღაც ახალი მიდგომა, ახალი სტრატეგია. So try this. Start out by thanking them for their hard work. Because people aren't all good or all bad, and there are good elements of every teacher. დაიწყეთ მადლიერებით, ანუ გამოხატეთ, ანუ თქვენი მადლიერება იმასთან დაკავშირებით, გადავხადეთ მადლობა იმ დადებითისთვის, რასაც ისინი აკეთებენ, უნდა გვახსოვდეს, რომ ადამიანები არ იყოფიან ასე კარგ და ცუდ ადამიანებად, ყოველთვის ყველა ადამიანში არის რაღაც დადებითი ელემენტი, არის რასაც კარგად აკეთებს და კარგი იქნება, რომ ამას ხაზი გაუსვათ და ეს აღნიშნო და მადლობა გადავხადოთ ამის. And remind them that you're on the same side. In fact, sometimes I encourage a parent to say, I know we don't always agree on how to help my child, but we can both agree that we're here together to help this child. ასევე შეგიძლიათ იმაზე გააკეთოთ აქცენტი, რომ თქვენ რეალურად ერთი მიზნისკენ იღწვით, ანუ ერთი მიზანი გამოძრავებთ, შეგიძლიათ თქვათ, რომ რაც არის ბავშვის მხარდაჭერა, შეგიძლიათ თქვათ, რომ ვიცი რა, ყოველთვის თქვათ, ვერ თანხმდებით ხოლმე ბავშვთან დაკავშირებულ საკითხზე, მაგრამ ორივეს გვინდა, რომ მას თქვათ რაღაცა განსაკუთრებული წინსვლა ქონდეს, ხო? აღმოუჩინოთ მხარდაჭერა. I think it also helps sometimes if you can help the teacher or health professionals see your child as a whole person. They may only see your child in one particular environment, but if you tell them stories from home or show them pictures, even on your mobile phone, of your child playing outside or interacting with others, it helps the other person to kind of shift their thinking and see the child in a broader way. კიდევ ერთი მიდგომა, ერთ სტრატეგია, რაც ამარცხლებს ხოლმე, არის ის, რომ სცადოთ აი მასწავლებელს ან გუნდის სხვა წევრს დაანახოთ თქვენი შვილი სხვა კუთხით, ან დაანახოთ ის როგორც მთლიანი პიროვნება, იმიტომ რომ ხშირად ვიცით, რომ თქვათ ადამიანები მარტო იმ გარემოში ხედავენ ბავშვს, სადაც უწევთ მასთან კონტაქტი და მასზე რომ უკეთესი წარმოდგენა შეექმნათ მის პიროვნებაზე, შეიძლება თქვენს თქვათ მობილურ ტელეფონში გადაღებული ვიდეოები ანახოთ, სადაც ბავშვი დაკავებულია ამა თუ იმ აქტივობით და ხშირად ეს ეხმარებათ ბავშვის პიროვნების უკეთ აღქმაში. One of the other things I often suggest to parents is if they're going to attend a multidisciplinary team meeting, so not just one-on-one, but a group meeting, to bring some sort of snacks, like a small bag of cookies or something you baked at home. Because whether you want to admit it or not, the people on this team are working very hard and they are professionals. And it's one way to sort of show your respect for them. You want to be sure it doesn't look like a bribe, but that you're just bringing this in a gesture of goodwill for the meeting to go well. შემდეგი რეკომენდაცია, რასაც ხშირად მშობლებს ვაძლევ ხოლმეო, არის ის, რომ როდესაც ემზადებით, მიდიხართ აი მულტიდისციპლინურ გუნდთან შესახვედრად, კარგი იქნება თუ წაიღებთ რაღაც ესეთ ასახემსებელს, ხო, შეიძლება იყოს ჩვენს მიერ მომზადებული სახლში, თქვათ, გარკვეული ტკბილეული, ნამცხვარი, ცხადი ეს არ გულისხმობთ იმას, რომ ამით ვფადოთ ვინმეს მოგრთამვა, ამაზე არ არის საუბარი, უბრალოდ უნდა ვაღიაროთ, რომ ის ადამიანები, რომლებიც ამ გუნდში არიან, როგორც წესი ძალიან დატვირთული რეჟიმით მუშაობენ და ეს არის ერთ-ერთი ესეთი გულწრფელი გამოვლინება, გზა იმისთვის, რომ გამოვხატოთ ჩვენი ასე ვთქვათ მადლიერება და ოდნავ ავახალისოთ ისინი და ეს ატმოსფეროზეც დადებითად ვიმოქმედოთ. შეხვედრად სასიამოვნოს წარმართებას. ხო, ჩემს ერთ კომენტარს გავაკეთებ, ანუ მულტიდისციპლინურ გუნდში ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე საუბრობთ განათლების სამინისტროს მულტიდისციპლინურ გუნდზე, თუმცა სკოლასაც ყავს თავისი შიდა მულტიდისციპლინური გუნდი. ხო, ეს არის ძირითადად ფსიქოლოგი, სპეცმასწავლებელი, ბავშვის საგნის მასწავლებელი
მასწავლებელი, ადმინისტრაციის წარმომადგენელი და კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის მშობლებისთვის, ის არის რომ ანუ ბავშვი როდესაც არის სპეციალური საჭიროების, მისთვის დგება ინდივიდუალური სასწავლო გეგმა და ეს გეგმა როცა დგება ძალიან მნიშვნელოვანია მშობლის ჩართულობა, იმიტომ რომ იქ ხდება ბავშვისთვის აკადემიური თუ სხვადასხვა მიზნების გაწერა და აუცილებელი არის ასე ვთქვათ მშობლის აზრის გათვალისწინება და თქვენთვისაც მნიშვნელოვანია რომ რა თქმა უნდა თქვენთვის რა არის პრიორიტეტი ასე ვთქვათ ბავშვმა რა კუთხით მიიღოს რა ტიპის ინფორმაცია განათლება და ასე შემდეგ ანუ თქვენი აზრი უნდა იყოს აუცილებლად გათვალისწინებული და ეს შეხვედრები არის ასევე ასე ვთქვათ წელიწადში რამდენჯერმე პროგრესის მონიტორინგის კუთხით რომ ბავშვმა რამდენად მიაღწია მიზანს თუ არ მიაღწია რომ მოხდეს მიზნის გადახედვა და ეს მინიმუმ 3-ჯერ მაინც არის ხოლმე ეს შეხვედრა და აუცილებელი არის რომ ძალიან სასურველია რომ მშობელი სამ შეხვედრებს ესწრებოდეს ასე ვთქვათ და გაეცნოთ ბავშვს რა პროგრესი ჰქონდა, რა საჭიროებები აქვს, რა რისი ჩანაცვლება საჭირო და ასე შემდეგ. Kathleen, I just made a comment about the local multidisciplinary team meetings and parent needs to be involved in like when it's a school meeting with multidisciplinary teams. So. Great. And when you attend these meetings, you need to think about your communication approach. So how you say things is just as important as what you say. I'm შეხვედრებზე, რომელიც ვახსენეთ, როდესაც ესწრებით და როდესაც მონაწილეობას იღებთ, აქვე ძალიან მნიშვნელოვანია დაფიქრდეთ და კარგად გაცნობიეროთ თქვენი კომუნიკაციის სტილი, იმიტომ რომ რას ვამბობთ, ანუ შინაარსი მნიშვნელოვანია, მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია ის თუ რა ფორმით და როგორ ვამბობთ ჩვენ სათქმელს. If it takes some extra effort, prepare in advance, calm yourself down, be prepared to speak calmly and clearly. Even if inside you're feeling all kind of mixed up and angry, try your best to hide that because it doesn't help your child when you get upset in this situation. ცხადია თუ კი ამის შესაძლებლობა არსებობს, კარგი იქნება თუ წინასწარ მოიმზადებით. მომზადება გულისხმობს იმას, რომ ეცადოთ შეინარჩუნოთ სიმშვიდე, მიუხედავად იმისა, რომ რიგ შემთხვევებში შეიძლება იყოს რთული, იმ სხვადასხვა ემოციის, ძირითადად ნეგატიური ემოციების გამო შეიძლება გაბრაზებულიც ვართ, ნაწყენიც ვართ, მაგრამ კარგია რომ საუბარი წარმართოთ მშვიდად და ამავე დროს ნათლად გადმოვწევთ ჩვენი სათქმელი გასაგებად. და ეს მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი, ასე ვთქვათ, რომ მშობლის ბრაზი და ეს ემოციები აი მათი ასე გადმოფრქვევა რეალურად ბავშვისთვის არ არის ხოლმე სასარგებლო და სიტუაციას არ ეხმარება სიტუაციის გამოსწორებას. And let me be clear, staying calm doesn't mean that you don't continue to advocate or that you accept what the team is telling you if you don't agree. It just means that you take a very calm approach to your response. და ეს სიმშვიდე, რომელიც ვახსენეთ, ცხადია იმას არ გულისხმობს, რომ ჩვენ მშობლები ვწყვეტ ადვოკატირებას, ან ჩვენი შვილის ინტერესების დაცვას, ან უპირობოდ ვიღებთ შეთავაზებას, რომელიც ჩვენი აზრით, ვთქვათ, არ არის მისაღები. და სასარგებლო ბავშვის ამას არ გულისხმობთ, გულისხმობთ იმას, რომ აი კომუნიკაციის პროცესში უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე. If you don't understand why certain choices are being made, why certain decisions, why your child can't have certain things, supports you think they need to have, ask questions and keep asking until you get a clearer understanding. You might not like their answer, but at least you should be able to know why. ზოგჯერ არის რომ მშობელმა არ იცის რატომ მოხდა კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება ბავშვთან დაკავშირებით, ან რატომ არ არის რაღაც გარკვეული რესურსი, ხელმისაწვდომი ბავშვისთვის, რომელიც მშობლის თვალსაზრისით ბავშვს ჭირდება. ასეთ შემთხვევაში ცხადია ძალიან მნიშვნელოვანია რომ დავსვათ კითხვები და შეიძლება დაგჭირდეს ამ კითხვების გამეორება, მაგრამ ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ, სანამ არ მივიღებთ მათზე პასუხს. I often like to say it's important to focus on facts, not emotions. ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აქცენტი გავაკეთოთ ფაქტებზე, ფაქტობრივ გარემოებებზე და არა ემოციებზე. Also keep in mind that people are going to be more willing to work with you if they see you as a positive influence rather than somebody that's going to just criticize them.
და ზოგადად არსებობს ასეთი ტენდენცია, რომ ადამიანები, როდესაც ხედავენ რაღაცას დადებით განწყობას, უფრო მეტი მზაობა უჩნდებათ თანამშრომლობისთვის, ვიდრე მაშინ, როდესაც აქვთ განცდა, რომ მათ მუდმივად ვიღაც აკრიტიკებს. So another point I'd like to make is to remember that all of these professionals are just people. Everyone is human, and we all make mistakes sometimes. კიდევ ერთი რამ, რასაც ხაზი მინდა გაუსვაო, არის ის, რომ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ყველა ის სპეციალისტი, რომელიც ჩვენს ბავშვთან მუშაობს, თვითონ არის ადამიანი, ან ჩვეულებრივ მოკვდავია და როგორც ყველა ადამიანი, ისინი ცხადია უშვებენ შეცდომას. It's also fairly common that in every group, especially a larger group, like a multidisciplinary team, there is that one person, that one individual who makes life more difficult, who doesn't understand your child, who doesn't think he or she has the capability that you do, that thinks you're being an overprotective parent and that you just don't understand. That person's going to be there. ასევე ესეთ ჩემ დაკურობის მონაცემებს გვიზიარებს კაპიტანი კეთლინი, რომ ალბათ თქვენ შეამჩნევდითო, რომ როგორც წესი, როდესაც არის დიდი ჯგუფი, ნუ ამ შემთხვევაში ეს მულტიდისციპლინური გუნდი არის ხომ ასე ვთქვათ საკმაოდ დიდი, ყოველთვის არის ვიღაც ერთი ადამიანი, როგორც წესი, ერთი პიროვნება, რომელსაც ნუ არ ესმის ბავშვის, არ გვეთანხმება და ესე მარტივად რო ვთქვათ, შეიძლება ართულებს ცხოვრებას და მთელ პროცესებს, ხო, შეიძლება მშობელს ადანაშაულებდეს იმაში, რომ მშობელი ავლენს რაღაცა ზემზრუნველობას და არ არის საჭირო რაღაცები, რასაც მშობელი ითხოვს. მოკლედ არის ერთი ადამიანი, რომელიც არის განსაკუთრებულად რთული საურთიერთო და ალბათ ახლა თქვენ ცოტა ფიქრებით, შეიძლება აღმოაჩინოთ, რომ იმ გუნდშიც, ვისთან თქვენ მუშაობთ, ასეთი პიროვნება არის. სხვათა შორის ხშირად მსგავსი სირთულეები ხშირად არის განსაკუთრებით იმ ბავშვების შემთხვევაში, ვისაც ქცევის სირთულეები აქვს. არის მასწავლებლები, ვისაც უფრო ვთქვათ, შეუძლია უფრო უკეთესად ბავშვის ქცევის მართვა, ვისაც უფრო მეტად უჭირს და როგორც წესი, ვისაც უფრო მეტად უჭირს, ან რაღაც გარემოების გამო იქ უფრო მეტად ვლინდება ქცევის სირთულეები, ხშირად ეს არის ხოლმე, ანუ კონფლიქტის საფუძველიც ხდება ხოლმე მასწავლებლებს და მშობლებს. Kathleen, I mentioned about the children who have behavior issues. Sometimes in big group, those teachers who have hard time handling behaviors, they are more like opposite. Not only are they opposite, they sometimes get together and have, I call it the group vote. It's like they're sitting on their break and they all talk about this difficult child to work with. And suddenly your child has a huge label that he is too difficult to work with. And even the people, the teachers or other supports who had a positive view of your child now start to look at it in that way. ეხან ნინოს დაითანხმა კაპიტანი კეთლინა ასევე აღნიშნა, რომ არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც ვთქვათ, რამდენიმე ადამიანი იწყებს აი ბავშვის ამ შემთხვევაში ქცევის სირთულეებზე საუბარს, რომ ეს არის ძალიან ასე რთულად სამართავი ბავშვი და მერე აღმოჩნდება, რომ ისინი გავლენას ახდენენ დანარჩენებზე და შეიძლება ვთქვათ, სხვა მასწავლებლებს ან სპეციალისტებს, რომელთაც თავად პოზიტიური გამოცდილებები ჰქონდათ ამ ბავშვთან და შეხედულებები, ნელ-ნელა აი ამის გავლენით შეხედულებები ეცვლება და ფაქტობრივად ბავშვს ეწებება ან ენიჭება ეს იარლიყი რთული ბავშვის. So you don't have to agree with this individual necessarily who doesn't see the strengths of your child or who's only focused on the needs, but you do have to work with that person. So my advice is listen to them. Really give them your attention, because if you want them to listen to you, you have to demonstrate that behavior first. რომ დაუბრუნდეთ იმ ერთ კონკრეტულ ადამიანს, ხო, რომელიც როგორც აღნიშნეთ, ხშირად არის ხოლმე ასეთ ჯგუფებში, ესე იგი ადამიანი, რომელიც მხოლოდ ნეგატიურ მხარეს ხედავს ბავშვის და ვერ ამჩნევს, ან სათანადოდ ვერ ამჩნევს მის ძლიერ მხარეებს. ანუ ამ ადამიანთან ასეთ ტიპის ადამიანებთან, ანუ მუშაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემი რეკომენდაცია არის ხოლმე პირველ რიგში ის, რომ მოусმინეთ მათ სრული ყურადღებით, იმიტომ რომ თქვენ გინდათ რომ შემდეგ მან მოგისმინოთ თქვენ და კარგი იქნება თუ ჯერ თქვენ მოახდენთ ამის დემონსტრირებას ყურადღებით მოსმენთ ან მოусმინეთ ყურადღებით გაიგეთ ეს ადამიანები რას ამბობენ. Quite often the person who is most difficult to work with
is throwing you off of your plan. So don't let them see this as your challenge to stay calm and clear. And if you ask questions and they cannot give you a satisfactory answer, and you can feel like an uncomfortable energy in there, the tensions are getting high, stay calm, bite the inside of your cheek if you have to. And sometimes I recommend to people, they just say, well, I guess we're going to have to agree to disagree for now. ხშირად ასეთი ადამიანები ცდილობენ რომ ჩვენი რაღაცა გეგმიდან გადაგვახვევინონ და კარგი იქნება რომ თუ კი გრძნობთ, ანუ აქაც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ რომ სიმშვიდის შენარჩუნება არის ძალიან მნიშვნელოვანი, მიუხედავად იმისა რომ შეიძლება გრძნობდეთ რომ ეს ემოციები ჩვენს მოგვეძალა ამ სიტუაციაში, მიმართეთ ნებისმიერ ასე ვთქვათ გზა, შეიძლება იყოს რაღაც იკვინეთ ბოყაზე, ოღონდ შეინარჩუნეთ ეს სიმშვიდე ამ სიტუაციაში. You aren't going to win every one of those arguments. So what I say is stay calm. Don't let them make you get upset or feel like you can't hold it in. Because even if you don't get your needs met in that moment or the needs of your child, there's a very good chance that the rest of that multidisciplinary team already knows this person is a problem. You know, they see it as well. So how you behave is going to determine how the rest of the group looks at you. And sometimes you can win more points in the long run. You're going to get more support if you don't let that person upset you too much. დიახ, ანუ ხშირ შემთხვევაში წინა ნათქვამს დავამატებ, რამდენიმე წინადადებას შეიძლება, ანუ უნდა შევინარჩუნოთ სიმშვიდე, არ დავანახოთ ადამიანს, რომ გამოგვეყვანოთ წყობრიდან, დავკარგეთ თქვათ თვითკონტროლი, ეს არ უნდა დავანახოთ და შეიძლება ასეთი რიგ შემთხვევაში ასეთი რამ ვთქვათ, რომ მე მგონი უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ამ საკითხზე ვერ ვთანხმდებით. ხო, ესეც ვთქვათ, ასე ვთქვათ, მშვიდი ტონით. ასევე ძალიან საყურადღებოა ის, რომ ხშირ შემთხვევაში თუ კი ესეთი ადამიანი არსებობს გუნდში, თქვენ არ ახართ ერთადერთი, ვისთანაც მას აქვს ეს სირთულე და შეიძლება აღმოჩნდეს, რომ გუნდის დანარჩენ წევრებსაც აქვთ უარყოფითი შეფასება, თქვათ ამ კონკრეტული ადამიანის ქცევების და აი იმ სიტუაციაში, როდესაც თუ კი ისინი ეცდებიან თქვენს ასე ვთქვათ გამოწვევას, თქვენ ქცევით სხვებისთვისაც, ან სხვების აკვირდებიან თქვენ ქცევას და თქვენი აი იმ სიმშვიდის შენარჩუნებით აძლევთ მაგალითს, რომ თქვათ როგორ უნდა მოიქცნენ. ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ თუ კი ასე ვიღაც გუნდში პირდებათ, თქვენ ინარჩუნებთ სიმშვიდეს, სხვა ადამიანები ხედავენ ამას და შეიძლება მათგანაც მიიღოთ გარკვეული მხარდაჭერა. The other big point I want to make is that you need to be flexible in how you problem solve. შემდეგი, რასაც მინდა რომ ხაზი გაუსვა, არის ის, რომ ძალიან მნიშვნელოვანია პრობლემის გადაჭრის პროცესში შევინარჩუნოთ გარკვეული მოქნილობა. As a parent, you want everything for your child, and that's completely understandable. But just because you want supports for your child doesn't mean that they need those supports necessarily. ჩვენ როგორც მშობლებს, ხადია გვინდა ყველაფერი საუკეთესო ჩვენი შვილისთვის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია გავაცნობიეროთ, რომ ზოგჯერ ის ჩვენ რაც გვინდა, არ არის მაინც და მაინც ის, რაც ბავშვს ჭირდება. So think about this as an area of negotiation. So, for example, if you believe your child would do better if they had more one-on-one support or an additional therapy on a regular basis, start to make a case for it, build it. What is the rationale you have for this? And do you have any evidence that it's needed? ანუ ამ ყველაფერს კარგი იქნება, რომ შევხედოთ ესეთ როგორც მოლაპარაკებას, ხო? მაგალითად შეიძლება ფიქრობდეთ, რომ თქვენ შვილს ჭირდება ერთ-ერთზე, თქვათ, სპეციალისტის მხარდაჭერა, ჭირდება რაღაც თერაპიის დამატებითი სესიები. კარგი იქნება, რომ ამას მიუდგეთ ისე, რომ თქვენ უნდა კარგად დაასაბუთოთ ეს, მოძებნოთ ამის დასაბუთება, გაამყაროთ არგუმენტებით, ეს არ არის მხოლოდ თქვენი სურვილი, მაგრამ დაასაბუთოთ ამ ყველაფრის საჭიროება სხვადასხვა მტკიცებულებებით და არგუმენტებით. So keep in mind that when the team members hear support, what they are thinking about is extra money, extra time, and extra resources. And that's always the problem because we always have a limited amount of those things.
So it's important when you're asking for additional supports to justify the plan and to help them understand how it's going to create a better result for your child. გაითვალისწინეთ, რომ როდესაც თქვენ ითხოვთ ხოლმე თქვა დამატებით ხარდაჭერას, აი ეს დამატებით ხარდაჭერა ამ გუნდის წევრების მხრიდან ავტომატურად ითარგმნება და ნიშნავს, რომ საჭიროა რაღაც დამატებითი თანხების გამოყოფა, დროის ან რაიმე სხვა რესურსის და თქვენ ვიცით, რომ ეს ყველაფერი ყოველთვის არის მაინც ლიმიტირებული, შეზღუდული და სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს თქვენი სურვილი და წინადადება იყოს კარგად დასაბუთებული, რომ ჩანდეს თუ რატომ არის რეალურად ეს ხარდაჭერა და ის ყველაფერი დანარჩენი, რაც მანამდე ჩამოთვალე, მნიშვნელოვანი. So I always like to say, make your case, be prepared to make your case, to argue your point, but also be willing to compromise on things. So if the team thinks that there's another way to achieve a goal without using a lot of additional resources, be open to that, because the bottom line is they do have a lot of experience and they may know other ways to help your child that you haven't considered yet. ამიტომ კიდევ ერთხელ ამბობ, მე ყოველთვის მშობლებს მოუწოდებთ, რომ მზად იყავით იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დაასაბუთოთ, მაგრამ ამავე დროს შეინარჩუნეთ გარკვეული ეს მოქნილობა და კონდეთ მიმღებლობა იმისადმი, იმ ალტერნატიული წინადადებებისადმი, რომელიც შეიძლება წამოვიდეს გუნდის სხვა წევრების მხრიდან. მაგალითად, შეიძლება მათ კონდეთ შემოგთავაზონ რაღაცა სხვა ვარიანტი, რომელსაც შეიძლება რომელიც შეიძლება არ უკავშირდებოდეს იგივე დანახარდებს, ხო, რასაც თქვენ სთავაზობთ და რეალურად გაითვალისწინეთ, რომ ამ გუნდის წევრებს როგორც წესი აქვთ ხოლმე მრავალწლიანი გამოცდილება და შეიძლება რასაც ისინი გთავაზობენ, მართლაც იყოს უკეთესი. I think at the very least you can say something like, well, let's try it. We can give it a try. If it doesn't work, can we come back and discuss this issue more? And then the team will see you as a partner in this problem solving process. ასეთ სიტუაციაში, როცა რაღაც ალტერნატივას გვთავაზობს, თქვა გუნდის წევრები გვთავაზობენ, კარგი იქნება, რომ თქვა უპასუხოთ იმით, რომ კარგი, მოდი ვცადოთ და თუ არ გაამართლებს, შეიძლება თუ არა, რომ დაუბრუნდეთ ისევ ამის განხილვას და ვნახოთ რისი გაკეთება შეგვიძლია. აი ესეთი მიდგომით გუნდის წევრებსაც უჩნდებათ განცდა, რომ თქვენ ნამდვილად მზაობა გაქვთ თანამშრომლობისთვის და როგორც წესი ეს დადებითად აისახება, ხო, მუშაობას კი. კი ბატონო, სხვათა შორის არის ისეთი შემთხვევები, რომ პირიქითაც ხდება, რომ ბავშვს თავაზობენ მაგალითად სერვისს, იმიტომ რომ თქვა სკოლა თulis რომ აქვს საჭიროება, რომ მაგალითად უნდა აიღოს აუცილებლად სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვის სტატუსი და მე შესაბამისად შეიძლება რომ სპეცმასწავლებლებს მაგალითად დამატებითი მუშაობს ბავშვთან, თქვა მასწავლებლებმა გაუკეთონ დავალებების მოდიფიცირება, რომელსაგანშიც სჭირდება. და რეალურად ეს ბავშვს საშუალებას აძლევს, რომ აკადემიურად პროგრესირდეს, ხო? მაგრამ მშობლები მის გამო რომ რაღაც არ გამოჩნდეს ბავშვი, ესე ვთქვათ, როგორც განსხვავებული, ცდილობენ რომ ამას თავი არიდონ და ალბათ ასეთ შემთხვევაშიც მნიშვნელოვანია, რომ სკოლას კითხოს კარგად მშობელმა, რომ აი ამაზე თუ დავთანხმდები, მაგალითად რა სარგებელი აქვს ამითი ბავშვს, ხო, არ რატო არის კარგი ბავშვისთვის ეს. Kathleen, sometimes from our practice, school offers additional services to parents, but they may refuse. So in those cases, of course, it's also important to ask school like how it benefits their child if they agree on like different services. So that's a really good point. That's a very good point. Thank you. And I think we need to acknowledge that sometimes it doesn't work to the benefit of the family. Right. Sometimes it just does not go the way you want it to. და ბოლოს უნდა ვაღიაროთ, რომ ზოგჯერ არ ვითარდება მოვლენები ისე, როგორც ჩვენ გსურს და როგორც მართლაც სასარგებლოა, ანუ ბავშვისთვის და ოჯახისთვის. So what happens in that case? I think it's easy to feel intimidated when you have this group of professionals who think they know all the answers and you don't feel like you have a voice. It's pretty intimidating. But my advice to you is to fake it. Pretend that that doesn't bother you. So do your very best to hold your head up high, look people in the eye and say, thank you for your time. I'm sorry we didn't get this resolved. I'm going to go back and think about this some more, and hopefully we can meet again in the future.
და ჩემი აზრით ხშირ შემთხვევაში ეს არის საკმაოდ დამთრგუნველი შეიძლება მშობლისთვის, როდესაც ის ესწრება თქვა ასეთ შეხვედრას, სადაც არიან სხვა სპეციალისტები, პროფესიონალები და ყველა თქვა გამოთქვამს განსხვავებულ აზრს და არ ეთანხმება მშობელს და ამას შეიძლება ცხადია უარყოფითად იმოქმედოს ჩვენზე. მაგრამ ჩემი რეკომენდაცია არის, რომ ეცადეთ, რომ ეს არ დაანახოთ სხვა ადამიანებს, თქვა გაიმართეთ წრებში, ასე თავი მაღლა, პირდაპირ იქონიეთ თვალით კონტაქტი გუნდის წევრებთან და ისევ შეინარჩუნოთ სიმშვიდე და აღნიშნათ, რომ ძალიან სამწუხაროა, რომ ვერ შეთანხმდით და თქვით, რომ რამე ვიფიქრებ ამაზე და იმედი მაქვს, რომ კიდე შევხვდებით და შემდეგ შევწყდებთ რაიმეზე მოლაპარაკება. ანუ არ დაანახოთ ეცადეთ, რომ უფრო თავდაჯერებულად გამოიყურებოდეთ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ეს იმ მომენტში ასე არ იყოს. აი ზოგჯერ განსაკუთრებით ისე დროს, როცა რაღაც გადაწყვეტილების მიღება არის საჭირო, შეიძლება რომ თქვა ალბათ, რომ აი თქვა ძირითადად ჩვენთან მშობლებიდან დედა მიდის ხოლმე მშობელთა კრებაზე ან მასწავლებელთან შესახვედრად, მაგრამ უთხრათ, რომ გავესაუბრები ოჯახს, მაგალითად ვკითხავ იმათაც აზრს, რაღაც დრო მომეცით, რომ მოვიფიქრო, ანუ ესეც გაძლევთ ეს თქვა დაფიქრების და რაციონალური ბავშვისთვის, ესე ვთქვათ, რაციონალური გადაწყვეტილების მიღების საშუალებას. You know, sometimes it's good idea also to tell the school, you know, I will talk with my family, like see what they say, like not to make decision right away. Yes, and to give yourself some time to just say, let's think about this some more and come back. I think that's a really smart way to approach it. Understand how frustrating that is. And it's absolutely fine to get to your car and start crying and screaming, preferably away from the school so they don't see it. But this is one of those times when you want to fake that you are calm until you can go away somewhere else and process it. Because it's all about the child, it's not about you, and you don't want to take away from that. ნამდვილად ეს სტრატეგიაც გამართლებულია, ანუ იქიდან გამომდინარე, რომ მშობელს აძლევთ დამატების დროს იმისთვის, რომ რაღაცა მოიფიქროს უფრო თქვა ეფექტური და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ შემთხვევაში ეს თამაში შეიძლება ესე ვთქვათ, ხო? ანუ თამაში, თავის მოჩვენება, რომ ჩვენ უფრო თავდაჯერებულები ვართ. მე ვფიქრობ, რომ არის გამართლებული, ანუ იქ შეინარჩუნოთ თქვა ეს სიმშვიდე, თქვით, რომ კი ბატონო მე წავალ და დავფიქრდები ამაზე, განვიხილავ, რა შეიძლება რომ ვთქვათ, გაკეთდეს და მე აბსოლუტურად მისმის, რომ ეს რა ემოციებთან არის დაკავშირებული, ესა დიდი ვთქვათ, ფრუსტრაცია, იმედგაცრუება, ბრაზიც და აბსოლუტურად ნორმალური და ბუნებრივია, რომ მშობელი შეიძლება როცა გამოდის ამ შემთხვევაში ვთქვათ, სკოლიდან ეს ემოციები მერე გამოხატოს ვთქვათ მანქანაში, ხო? მაგრამ ეს კარგია რომ მოხდეს ამ შემთხვევაში ყველაზე რახან საუბრობთ, იქიდან უფრო მოშორებით. ანუ იმ ადგილზე, სადაც შეძლებთ, რომ გადაამუშავოთ ეს მომხდარი და არა იქ უშუალოდ შეხვედრისას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში იქ ამ ემოციების გამოხატვა ბავშვისთვის, ბავშვის სიტუაციის გასაუმჯობესებლად არ იქნება გასაგებო. In addition to talking to your family when you're done, reach out and get advice from others. So I think parent advocacy groups are so helpful in this situation. You are not the only one who has faced these kind of problems before. It's helpful to connect with others who have been there and can offer you practical advice. ჩვენ ახსენეთ, რომ ესე ამ შეხვედრიდან გამოსვლის შემდეგ, ხო, ანუ შეიძლება ნინომ ახსენა, ხო, მაგალითად ოჯახის წევრებს, შეიძლება მართლაც დავეკითხოთ ოჯახის წევრებს, კითხოთ მათ, რომ თქვა როგორ ჯობია ამ სიტუაციაში მოქმედება, მაგრამ არ შემოვიფარგოთ ხოლმე ოჯახის წევრებით, არსებობს მშობელთა მხარდაჭერი, მშობელთა ადვოკატირების თქვათ გუნდები, სხვადასხვა მხარდაჭერთა გუნდები, რომ ადამიანები, რომელსაც აქვთ მსგავსი გამოცდილება და ხშირად შეუძლიათ გაგიზიაროთ სხვადასხვა პრაქტიკული რჩევები ამ კონკრეტულ სიტუაციასთან მიმართებით. ან თუ ესეთი ჯგუფი ვერ მევძებნეთ, ვინც ვიცით მშობელი რომ მსგავსი თქვათ სირთულე ქონიან გამოცდილება საჭიროება, იმას ვკითხოთ, ან უკიდურეს შემთხვევაში შეიძლება სპეციალისტის განაც მივიღოთ რჩევა. You know, sometimes if they don't find support groups, they may advice from the parent they know who had same needs or even with the specialist. Absolutely, and that's what I was going to add, that we do in Georgia have a pretty strong parent advocacy network,
But even in smaller areas, there is somebody else who would have this knowledge, or another social worker, not the one on the team, but there are other supports you can get. There's also the independent living centers in every region, and you can always reach out to MAC and ask for additional support. That's part of why we're here. დიახ, ანუ თბილისში მაგალითად ასეთი მშობელთა ქსელი, ასე ვთქვათ, ადვოკატირების არსებობს, საკმაოდ ძლიერი და მათ შეიძლება მიმართოთ, თუმცა უფრო ვთქვათ Facebook ჯგუფებიც არის, ხო და იციან მშობლებმა თვითონ. დიახ, მართალია ნინო. ანუ ასევე ვთქვათ, თუმცა რეგიონებში ცხადია, ყოველთვის შეიძლება ვინმეს მოძებნა, ვისაც აქვს გავსი გამოცდილება, ან შეიძლება ეს იყოს სოციალური მუშაკი, არა მაინც ის, რომელიც კონკრეტულად ქართული ამ საქმე შეიძლება იყოს ვიღაც სხვა, ასევე არის დამოუკიდებელი ცხოვრების ცენტრები, ხო? კი ბატონო, რომლებიც ასევე მშობლების მიერ იმართება, ესე ვთქვათ, და რამდენიმე რეგიონში არის საქართველოში, თქვენ რეგიონში თუ არის შეგიძლიათ მოძებნოთ, ესე ვთქვათ, და მიმართოთ მხარდაჭერისთვის. დიახ, და ჩვენი ორგანიზაციაც აი ეს პლატფორმა მშობლის კივრი, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით უწევს მშობლებს სრულად უფასო კონსულტაციას. Yeah, I mean, that's really kind of the bottom line here is you're not alone. This is a challenging process, and you will likely have to experience it many times through your child's life. So use some strategies. Be smart about how you interact with people. Don't let your emotions rule it, because that doesn't help your child. And the bottom line is everything you do is about helping your child get the supports they need. ეს არის პრინციპში საბოლოოდ ანუ რაც შეიძლება რომ ითქვას, რა თქმა უნდა ეს პროცესი არის რიგ გამოწვევებთან დაკავშირებული, მაგრამ გახსოვდეთ რომ თქვენ არ ახართ მარტო პირველ რიგში და ეცადეთ რომ აი ემოციებმა არ გმართონ და იყოს სპირიკით, ხო? ანუ თქვენი კომუნიკაცია, თქვენი ურთიერთობის სტილი იყოს ისეთი გააზრებული, გაწონასწორებული, იმიტომ რომ სწორედ ეს გვეხმარება ამ ბავშვის საუკეთესო ინტერესების დაცვაში. ნამდვილად ეფექტური თანამშრომლობა, ეფექტურ კომუნიკაციას ეფუძნება ხშირად ჩვენი გამოცდილებით და რამდენად კარგად შეუძლიათ მშობელს და სკოლას ერთმანეთში მოლაპარაკება და ეს ძალიან მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ბავშვის პროგრესზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის ყველასთვის. ასე რომ უნდა შევეცადოთ, რომ ეს მოლაპარაკების უნარები და კომუნიკაციური უნარები რაც შეიძლება ესე სასარგებლოდ გამოვიყენოთ. დიდი მადლობა მინდა კეთლინს გადაუხადო. მე მგონი საინტერესო რჩევები მივიღეთ, რაც უმეტესობას გამოგვადგება და მთავარია ბავშვების საუკეთესო ინტერესების დაცვა, რომ მათ ჰქონდეთ ესე ვთქვათ პროგრესი იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც აქვთ ამის საჭიროება. Thank you, Kathleen, very much for so good advices. So thanks for your time. Hope to see you next month. You can count on it. იმედი გვაქვს, რომ შემდეგ თვეშიც მოიცლის ჩვენთვის და დაგვებრუნდება სასარგებლო რჩევებით. დაგემშვიდობებით ყველას და შეგიძლიათ შეკითხვები მოიწეროთ ჩანაწერის ბოლოს და გამომდინარე იქიდან რა ტიპის შეკითხვები იქნება, თუ შეუძლებთ აუცილებლად გაგცემთ პასუხებს. კარგად იყავით.